Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ოქროს კონტრაბანდის ფაქტი გამოავლინა. უცხოების ცნობით საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან კოორდინაციით საქართველოს საბაჟო საზღვარზე წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის ფაქტი გამოავლინეს. მათივე ცნობით გამოძიებით დადგინდა, რომ დანაშაულში მხილებული პირები საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით განსაკუთრებით დიდი ოდენობით არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობების მალულად შემოტანას ცდილობდნენ. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია 1024 გრამი ოქროს ნაწარმი, რომლის ერთო საბაჟო ღირებულება 57000 ლარს აღემატება, აცხადებენ უწყებაში. გამოძიები დადგინდა, რომ დანაშაულში მხილებული პირები საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით განსაკუთრებით დიდი ოდენობით არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობების მალულად შემოტანა ცდილობდნენ. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია საერთო ჯამში 1024 გრამი ოქროს ნაწარმი, რომლის საერთო საბაჟო ღირებულება 57000 ლარს აღემატება. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 214 მუხლის მეხუთე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 8-დან 11 წლამდე ვადით.